რუსთავში ჭყონდიდელის სახელობის უბანში ზედგენიძის ქუჩაზე ახალი საგზაო ინფრასტრუქტურული პროექტი რუსთავის მერიამ მოსახლეობის თხოვნით განახორციელა. ზედგენიძის ქუჩაზე საავტომობილო გზის საფარი, ბორდიურები, ტროტუარები, გარეგანათების ახალი ქსელი და მუნიციპალური ტრანსპორტის გაჩერება მოეწყო. რუსთავის გარეუბანში მდებარე ამ ქუჩაზე საგზაო ინფრასტრუქტურა დღემდე არ არსებობდა და არც მუნიციპალური ტრანსპორტი მოძრაობდა. მოსახლეობის მოთხოვნით დავასრულეთ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პროექტი ჭყონდიდელის უბანში, ახალი საგზაო ინფრასტრუქტურა. უკვე აქ მაცხოვრებლებს მისცემთ შესაძლებლობას, რომ ისარგებლონ მუნიციპალური ტრანსპორტით, რაც იყო მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამ უბანში სამი მსხვილი პროექტი ხორციელდება, მათ შორის 11 შიდა საუბნო გზის მოწესრიგება და ასევე სამ მისამართზე ცენტრალური ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოები. აღნიშნულ ლოკაციაზე ცხოვრობს დაახლოებით 35 ოჯახი. წლების მანძილზე პრობლემა იყო, არ არსებობდა გზა, შესაბამისად მუნიციპალური ტრანსპორტი ვერ მოძრაობდა, რაზეც ექმნებოდა მოსახლეობას პრობლემა. ამჟამად დასრულდა აღნიშნული პროექტი, ახლა მუნიციპალური ტრანსპორტიც დადის. ჩვენი პრობლემა იყო გზა არ ქონდა, ტრანსპორტი არ დადიოდა. რა თქმა უნდა, დაიგო გზაც, ტრანსპორტიც მოდის, რა ვიცი, ძალიან კმაყოფილები ვართ.